ციგანოანარა და დღეს ამ ფიცის ქვეშ უკრაინელი მეუბნები ხებულობენ თავდადების თავგანწირვის გადაწყვეტილებას. ეს არის შაუმოსმენიანი, ეს არის თავისუფლებისათვის ბრძოლა და ამ ფიცის ქვეშ მიღებული ადამიანები მიდიან საკუთარი სამშობლოს სახსნელად, რადგან მათ არ მიიღეს იმპერიის პირობა, რადგან ისინი არ გულიდარჩნენ საკუთარი ქვეყნის, საკუთარი ღირსების, საკუთარი თავისუფლებისათვის ბრძოლაში. და ეს ფიცი ყველაზე ნაკლებ განმოხატავს, რომ ჩვენ ქართველები, უკრაინელები, ირლანდიელები, ყველა ეპოქის, ყველა თავისუფალი ადამიანი, რომელიც შინაგან არეგულება თავისუფლების, როცა გვერდით ყავს მეზობელი, რომელიც დრო და დრო კლავს, ბაწიოკებს, გვაიგერევს, და ეს შეუგუება და ერთობა მთელი ისტორიის განმავლობაში საკადრის პასუხს აძლევს დედამიწის ისტორიაში ამ ყველაზე ბოროტ იმპერიას. დენაციფიკაცია და დემილიტარიზაცია ყველაზე ბოროტი საგარეო კურსი იმპერიისა, რომელიც ცდილობს, რომელიც ცხოვრობს იმით, რომ რომელიც თავს გვახმევს საკუთარი თამაშის წესებს, საკუთარ ამბიციებს. ამის საპირწონედ ჩვენ ვდგავართ როგორც ერი, როგორც ერები, როგორც თავისუფლების მოყვარე ადამიანები, რომლებიც არ გვხვდებით, არ ვეგუებით. და დღეს კიევი, რომელმაც მიიღო არჩევანი მშვიდობას და თავისუფლებას შორის, რომლისთვის მშვიდობა არ არსებობს თავისუფლების გარეშე, მშვიდობა არ არსებობს გამარჯვების გარეშე, რომლისთვის უთავმოყარაობა სიცოცხლეს, უთავმოყარაობა ცხოვრებას, გამონებულ ცხოვრებას ბრძოლის უჯობს თავისუფლებისათვის და ეროვნული ღირსების გადარჩენისთვის. და ამ გადაწყვეტილების მიღების მერე წლის თავზე უკრაინა დგას, კიევი დგას, დემოკრატია დგას, თავისუფლება დგას. და დღეს კიევის ქუჩებში დადიან თავისუფალი სამყაროს ლიდერები. ერთადერთი, ვინც დღეს კიევში არ დგას, ვინც დღეს საქართველოში არ დგას, ვინც დღეს ამ მოედანზე არ დგას, ეს ვინც დღეს ჩვენ გულებში არ დგას, ვინც დღეს იმ არჩევანის გვერდზე არ დგას, 80%-ის ეროვნული არჩევანის, ევროპული არჩევანის წინაშე არ დგას, ეს გახლავთ ქართული ოცნება, საკუთარი ეროვნული ღირსების გამგდონი ოცნება. და ბრძოლის ველზე ამ სირცხვილის გამოსყიდვა შეძლეს ამ გვირებმა, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად ეროვნული სიამაყის გრძნობა დაგვიბრუნეს, რომელთა თავგაწირვა ისევ გამოგვიყონა აქ ამ რუსთავაზე, ამ დარბაზობაზე, სადაც ყოველთვის ხდებოდა საქართველოს ბედი. ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც უზურპირებს, რომელმაც დაამყარა, წაიღო საქართველოს პარლამენტი, წაიღო სასამართლო, წაიღო აღმასრულებელი ორგანოები, წაიღო თვითმართველობა, წაიღო ბიუჯეტი თვითმართველობები წალენჯიხის გამოკლებით, წაიღო საქართველოს ბიუჯეტი და ახლა ისაპირებს ოკუპირებას ჩვენი გონების, ჩვენი გულის, ჩვენი სინდისის, ჩვენი ნამუსის, თითო ქართველის გაუტახელი სულის. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს სიმხელა ვერ შეძლებს ადამიანებისგან თავისუფლების დაცხლას, ის ვერ შეძლებს ჩვენზე გამარჯვებას, რადგან ჩვენ პერიოდულად უბრუნდებით რუსთავოს, უბრუნდებით ამ დიდ დარბაზობას, რასაც ჩვენი ქვეყნის მომავალი ჰქვია. და ამ ერთობისთვის ბრძოლაში მინდა გალაქტიონისებული შემოძახილით დიდება ხალხისთვის. ეს თებერვლის რევოლუციას ეძღვნებოდა, 17-ში ეს არ იყო ოქტომბრის რევოლუციის მოძახილი. დიდება ხალხისთვის, წამებულ რაინდებს, ვინც თავი გასწირა, ვინც სისხლი დაღვარა, სამშობლოს სანდელება დაინდებს.